მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით უსუფაშვილიც ბუკიას ბაღში. მან იმ ძირითად პრობლემებზე ისაუბრა, რაც საბურთალოს მცხოვრებლებს აწუხებთ. წყალი, რომელიც გრაფიკით მიეწოდებათ, შიდა ქუჩებში, დანგრეული, გზები, დასუფთავების, გადასახადი და უმუშევრობის საკითხი. უსუფაშვილმა ადგილობრივებს კოალიციის სამომავლო გეგმები გააცნო, რისი განხორციელებაც აქამდე გადაუჭრელი პრობლემების მოგვარებას გულისხმობს. ძალიან საინტერესო და კარგი შეხვედრა იყო, მოქალაქეებს აქვთ ძალიან ამაღლებული განწყობა ამ არჩევნებისთვის, არიან შემართული. ცხადი აქტი თქვენ იმის თაობაზე, რა მექანიზმებით შევძლებთ ჩვენ ხმების დაცვას, იმიტომ რომ ხედავენო ხელისუფლება ბევრ ამეზეა წამსვლელი. ზოგიერთ თემაზე ვისაუბრეთ, თუ რითი ვაპირებთ ჩვენ გაყალბების თავის დაცვას და ვისაუბრეთ ქვეყნის პრობლემებზე, საბურთალოს პრობლემებზე.